ჯიპამ საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტმა თავის კურსდამთავრებულებს ქუთაისში სერტიფიკატები გადასცა. სერტიფიკატები ორი მიმართულებით: შრომის უსაფრთხოება მენეჯერებისთვის და საერთაშორისო ვაჭრობის ძირითადი ასპექტები სოფლის მეურნეობაში გადაეცათ. აღნიშნული სერტიფიკატები საერთაშორისოდ აღიარებულია. მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ ქუთაის კიდევ ერთი, ესე ვთქვათ, ნაკადი ყავს ჯიპას კურსდამთავრებულების და ალბათ ბევრი ჯიპელი იქნება ქუთაისში, იმიტომ რომ ეს არ არის პირველი კურსი და პირველი კურსდამთავრებული, რომელსაც ჩვენ სერტიფიკატს დღეს გადავცემთ, უკვე მეოთხე წელია ტრადიციად დაიგეგმა, რომ ზაფხულის ცხელ პერიოდში ჩვენ ზუსტად ამ ადგილას გადავცემთ სერტიფიკატს ჩვენს კურსდამთავრებულებს. კურსდამთავრებულების თქმით, მნიშვნელოვანი სასწავლო კურსი იყო და მიღებულ ცოდნას სხვადასხვა ორგანიზაციებში გამოიყენებენ. სულ მაგად მნიშვნელოვანი კურსი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ უშუალოდ ამ სპეციალობით მუშაობ და მაქვს მცირეოდენი წარმოება და ეს იყო უბრალოდ პრაქტიკული, ასე ვთქვათ, დანამატი, რომელიც გავამადგენს სამომავლო ცხოვრებაში, რადგან ექსპორტირება სამომავლო პროდუქტებს ის არის სამომავლო პერსპექტივა დღევანდელი ჩვენი ქვეყნის და ზოგადად რეგიონში წარმოდგენილი ყველა საწარმოს, ასე ვთქვათ, მომუშავენი და ვთქვათ დაფუძნებლები ყავთ შეკრებილები და უზარმაზარ ინფორმაციებს და გამოსვლას ერთმანეთს და მივიღებთ. აი, ძალიან სუყე და ძალიან გამოსაყენებელი ინფორმაცია. შეხვედრას ასევე ესწრებოდა შრომის უსაფრთხოების ექსპერტი, რომელმაც აღნიშნული კუთხით საქართველოში არსებული ვითარება შეაფასა და ამბობს, რომ საქართველოში შრომის უსაფრთხოების კუთხით სიტუაცია ამ დროისთვის უკიდურესად მძიმეა. საქართველოში წლების განმავლობაში ეს სფერო იყო პრაქტიკულად მიტოვებული, ანუ არ ვითარდებოდა არანაირად და ის კადრები, რომელიც არსებობდა ქვეყანაში, ქვეყნის მასშტაბით, პრაქტიკულად სხვადასხვა მიმართულებით გადაკვალიფიცირდნენ და ეს სფერო დღეისათვის ჯერ კიდევ სრული ვაკუუმია ამ სფეროში, ესე რომ ვთქვათ. დღეისათვის რაც განახორციელა ჯიპამ და რასაც ახორციელებს, ეს არის სწავლება შრომის უსაფრთხოების კუთხით და მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის, რომ დასაქმებულებმა, დამსაქმებლის მიერ დაკვეთილი შრომითი აქტივობა განახორციელონ სრული წესების დაცვით და დაცული იყოს მაქსიმალურად უსაფრთხოება. შეხვედრას ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტის, საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტისა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. მარიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგა ტივისთვის.